კაკი გაური გამჭვირვალობის ხელმძღვანელი, რომელმაც დღეს განაცხადა, რომ ხელისუფლებასთან თანამშრომლობის ყველანაირი რესურსი ამოწურულია და ამიტომ მისმა ორგანიზაციამ დატოვა უწყებათა შორისი კომისია. ხო, ნუ პირველ რიგში ნახევარი ვერ გავიგე, რაზე საუბრობდა ბატონი არჩილი. Გაუგებარი იყო მისი საუბარი ნამდვილად. Რომ არ გინდოდათ და იმიტომ ვერ გაიგეთ. ხო, ერთი რაც შემიძლია უთხრა არის ის, რომ ნამდვილად დღის წესრიგს ის ვერ გამგვისაზღვრავს ჩვენ ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს. Ვერც მისი პარტია და ვერც რომელიმე სხვა პარტია ან რომელიმე ჯგუფი. ამიტომ ძალიან დიდი ბოდიშს უხდი მას, მაგრამ მისი მოლოდინები რა არის ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან, ნამდვილად ნაკლებად გვაინტერესებს. ჩვენ გვაქვს ჩვენი დღის წესრიგი, ჩვენი გუნდი ადგენს ჩვენს დღის წესრიგს და შესაბამისად ვრეაგირებთ იმაზე, რაც ფიქრობთ, რომ არის მნიშვნელოვანი და მოქმედებთ საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე. ეს ერთი. ეხლა რაც შეეხება ზოგადად მის განცხადებებს და კონკრეტულ საქმეებს, მე ვიტყოდი, რომ ერთი მნიშვნელოვანი საქმე დაასახელა მან და ეს იყო ომეგას საქმე. მე მგონია, რომ პარლამენტის თავმჯდომარეს შეეცა და ორშაბათს ჩაეტარებინა ეს ბრიფინგი და ფაქტიურად ყურადღება გადაეტანა მნიშვნელოვანი საკითხებიდან უმნიშვნელო საკითხებზე და ფაქტიურად ახლა რას აკეთებენ, ხო? მეორე დღეა შეხედვართ ჩვენ და ვსაუბრობთ იმაზე, რომ არ ვართ ფაშისტები. მე ვგოი სასაცილოა ეს ყველაფერი, ხო? ანუ ამათი მთავარი მიზანი იყო ზუსტად ის, რომ ჩვენ არ გვესაუბრა კორუფციაზე, ჩვენ არ გვესაუბრა არაფორმალურ მართველობაზე, ჩვენ არ გვესაუბრა ფარცხალაძეზე, ჩვენ არ გვესაუბრა ჩხარტიშვილზე და არ გვესაუბრა ამ ადამიანების ხელშეუხებლობაზე, არ გვესაუბრა იმაზე, რომ პროკურატურა არის არაეფექტური, არ გვესაუბრა იმაზე, რომ მთლიანად ქართული ოცნება დაწყებული პარლამენტის თავმჯდომარე და დამთავრებული რიგითი დეპუტატით ჩართული არის იმაში, რომ ფაროს ფარცხალაძეს და ჩხარტიშვილს და ივანიშვილს და მათი პასუხისგებლობა არ დადგეს იმ საქმეებთან დაკავშირებით, რომელზეც მიმდინარეობდა საუბარი ამ ჩანაწერებში. ამაზე არის საუბარი. ვიდრე ნიკა გვარამიას პოსტი გამოჩნდებოდა, ასეთი თავდასხმის ობიექტი გახდით სწორედ იმ განცხადების შემდეგ, რომელიც ომეგას საუბრობდა. მე მგონი სირცხვილია რა, ახლა მე ვერავის ფაშისტს ვერ დაუძახებ და რაღაცა ეთიკურ ნორმებს ვერ გადავალ. ვერასოდეს ვერ ვიზავ მაგას, მიუხედავად იმისა, რომ ახლა შევიდა მთავრობა ძალიან ცუ თამაში. იმიტომ რომ დაიწყო დაფინანსებული კამპანია სოციალურ ქსელებში და დაკავებულები არიან იმით, რომ ფულს ხარჯავენ, რომ მე გამაშარჟონ და ჩემზე რაღაცა არაეთიკური და უწმაწური სიტყვები დაწერონ და რაღაცა შარჟები გააკეთონ ჩემზე და ჩემს კოლეგებზე. ამით არიან ეს ადამიანები დაკავებულები. იმით კი არ არიან დაკავებულები, რომ ესეთი კრიზისი რომ მიმდინარეობს ქვეყანაში, გამოიძიონ და ის მაინც გვითხრან, რომ მათთვის ეს მიუღებელია და ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ ყველა ჩართული პირი დასჯილი იქნას. არა, და არც თავისი საქმიანობით და არც თავისი ქმედებით არამტკიცებენ იმას, რომ რაღაც რეფორმებს რომ ატარებენ, დამოუკიდებელი ინსტიტუტები, დამოუკიდებლები არიან და პროკურატურა მოწოდების სიმაღლეზეა. ვისგან გვაქვს ჩვენ მოლოდინის განცხადებას რომ წერდით, არ ვიცოდით ვისთვის მიგვემართა. იმიტომ რომ ზუსტად ვიცოდით, რომ არაფერს არიზავდნენ ეს ადამიანები და ეს ინსტიტუციები. ეს არის ამ ქვეყნის პრობლემა. და დღეს ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეკაგი გაური არ არის ფაშისტი? ეს არის ამ ქვეყნის პრობლემა. მე ჩემი ფაშისტობა რომ დაამტკიცონ მათ. დღეს ჩვენი მოქალაქეები რომ გაიღვიძებენ, უფრო სწორედ ხვალ რომ გაიღვიძებენ დილით, მათ რა შეგრძნება ექნებათ? რომ უკეთესად ცხოვრობენ, რომ კორუფცია არ არის ქვეყანაში და ფარცხალაძე არ გამდიდრდა თავისი კონტაქტების გამო? ამაზეა საუბარი, დაამტკიცონ კი ბატონო. ეს არის ამ ქვეყნის პრობლემა და ჩვენ დღეს უყურებთ ძალიან დიდი ბოდიში ამ სიტყვის გამოყენებას, მაგრამ რაღაცა მარასს, ფარს, როდესაც ჩვენ შეხედვართ და მართლა სერიოზული სახეებით ვლაპარაკობთ, რომ ეხლა მარშირულკებზე არ გავალთ, ამ სტუდიიდან რო გავალთ და წიგნების წვას არ დავიწყებთ. ამაზეა დღეს საუბარი. და დღეს ეს ბანერები ზუსტად იმიტომ მოვიტანეთ, რომ ხალხს შევახსენოთ, რომ მთავარი პრობლემა არის ეს, რომ ეს გამოძიება არ უნდა ჩაფარცხონ, რომ ეს ადამიანები მდიდრდებოდნენ ზუსტად ჩვენი მოქალაქეების ხარჯზე,
რომ ისინი აკეთებდნენ ყველაფერს, რომ ვიღაცებს სავარაუდოდ არ გადაეხადათ ბიუჯეტში ის თანხა და ურიგებდებოდნენ და ქტამს იღებდნენ. ამაზე არის საუბარი ამ ჩანაწერებში. Და აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ოქუაშვილს ფული არ უნდა გადაეხადა ბიუჯეტში. Რა თქმა უნდა გადაეხადა. Ამაზე ვსაუბრობ ჩვენ. Რა თქმა უნდა, მაგრამ ამისთვის ვიღაც არ უნდა ენახა დაახლოებული პირი მთავრობასთან, რომ იმისთვის რაღაცა რამოდენიმე მილიონი გადაეხადა, რომ ეს 50 მილიონი არ გადაერიცხა ბიუჯეტში. Amazia აქვს საუბარი. Საუბარი არის რომ შესაძლებელია საბანკო სექტორი იყოს ჩართული ფულის გათეთრებაში და ამაზე პასუხი ვერ მივიღეთ ნორმალური. Საუბარი იმაზეა რომ ეს ადამიანი ფარცხალაძე ხელით ეხება ვიღაცა კონკრეტულ პირებს, მათ შორის ყოფილ თანამდებობის პირებს, მათ შორის მოქმედ თანამდებობის პირებს. Და კიდევ ეს ინფორმაცია ვრცელდება რომ სხვა თანამდებობის პირებიც ნაცემია, არ ვიცი ეს იმპიცებულებები არა მაქვს, მაგრამ ფაქტიურად ადამიანი დადის და ვიღაცებს ცემს. Ამას პასუხი არ უნდა გასცენ და პარლამენტის თავმჯდომარე ვიღაცა კრიმინალს იცავს. Ქორდია როგორც ამას ნახეთ ყველა. გასაგებია, ხო? მოქმედ თანამდებობის პირს ესეთი ჩანაწერი რო არის, როგორ შეიძლება რომ მათ ესე იგი ეს არ გამოიძიონ? Ეს ხო ყველაფერი ფარსია, მეგობრებო. არ შეიძლება ესეთი, ანუ მეც არ მინდა, ნამდვილად არ მინდა ამ ბრალდებებზე საუბარი. მე მინდა კონკრეტულად აი ამ ომეგის საქმეზე საუბარი, მე მინდა ვისაუბრო იმაზე, რომ რა პრობლემები გვაქვს სხვადასხვა ინსტიტუციებში, მე მინდა ვისაუბრო სასამართლო სისტემაზე. რას მელაპარაკებიან, სად ვიყავი იქამდე 2012 წლამდე? 2012 წლამდეც მეგონა რომ სასამართლოში მურუსიძე და ჩინჩალაძე არ უნდა იყოს და დღესაც ესე მგონია. სადაც წერია კორუფცია კლავს, იქ ერთ-ერთი ასე ვთქვათ გარეთის ფორმის აშკარად ხელისუფლების წარმომადგენლები არიან და ერთ-ერთ მოსამართლის თავსაბურავი ახურავს, ანუ სასამართლოს იგულისხმება აქ არ ჩაფარცხო და კორუფციის კვამლი ეს ბანერები მოიტანეს ჩვენმა სტუმრებმა.